ცნობილი ქართველი მხატვრის უნიკალური შემოქმედება ევროპის ერთ-ერთ პრესტიჟულ მუზეუმში. ნიკო ფიროსმანის ნამუშევრები ამჯერად დანიაშია წარმოდგენილი. ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში, საქართველოს ხელოვნების მუზეუმში, დაცული ათეულობით ტილო და მხატვრის სახლ-მუზეუმში განთავსებული ერთი ნახატი გაიგზავნა. გამოფენასთან ერთად დაიგეგმა ფიროსმანის მრავალენოვანი ვებ-გვერდის მომზადებაც. გამოფენის გახსნას კულტურის მინისტრთან, მუზეუმის წარმომადგენლებთან და ელჩებთან ერთად დანიის სამეფო ტახტის მემკვიდრეს დაესწრო. ფიროსმანის ნამუშევრებს ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში აგვისტომდე დატოვებენ, შემდეგ კი ექსპოზიციას შვეიცარიაში უმასპინძლებენ. ფიროსმანის უნიკალურ მემკვიდრეობას ამ საგამოფენო სივრცეებში უცხოელი დამთვალიერებელი პირველად ეცნობა. დანიაში ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი ნიკო ფიროსმანის 48 ნამუშევარს 4 თვე უმასპინძლებს. პირველი მოგზაურობა ფიროსმანის ჩრდილოეთ ევროპაში და ასევე ყველაზე მასშტაბური გამოფენა, რომელიც ნიკალას ქონია უცხოეთში დღემდე. ჩვენ ბევრი ვიმუშავეთ, იმუშავეს მუზეუმებმა როგორც საქართველოში, ასევე დანიაში და დღეიდან აგვისტოს ჩათვლით თითოეულ დანიელს, სკანდინავიელს და არამხოლოდ იმ 60,000-ზე მეტ ადამიანს, რომელიც ლუიზიანას მუზეუმის დამთვალიერებლად და კლუბის წევრად ითვლება, ექნება შესაძლებლობა, რომ გაიცნოს ფიროსმანი, რომელზეც დღემდე ამობდნენ, რომ წარმოდგენა არ ჰქონდა თვილიყო ეს მხატვარი. სანამ ფიროსმანის შემოქმედებას დანიაში გასაგზავნად შეარჩევდნენ საქართველოს ბეილერის ფონდის სარესტავრაციო ფონდის განყოფილების ხელმძღვანელი მარკუს გროსი ეწვია, რომელმაც ქართველ რესტავრატორებთან ერთად საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დაცული ნიკო ფიროსმანის თითეული ნამუშევრების ამჟამინდელი მდგომარეობა შეაფასა. სწორედ ამის შემდეგ მოამზადეს ნახატები კოპენჰაგენში გასაგზავნად. ლუიზიანასთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახალი ნამუშევრების გამოფენა. ჩვეულებრივ ჩვენ ვაჩვენებთ თანამედროვე მხატვრების ახალ ნამუშევრებს. ახლა კი გვეძლება შესაძლებლობა აღმოვაჩინოთ ძველი მხატვარი ფიროსმანი, როგორც ახალი, რადგან ის აქ ყველასთვის ახალია. ეს მუზეუმისთვის არის ფანტასტიური შესაძლებლობა აღმოაჩინოს ხელოვნების ახალი მიმართულებები. ის, რაც საქართველოს შესახებ არიციან დანიის მოქალაქეებმა, აი აქედან შეუძლიათ მიიღონ ის პირველი ემოცია და პირველი შეგრძნება, აი სინატიფის, სისადავის, სიმართლის, რომელსაც ფიროსმანის ნახატები მოიტანენ დარწმუნებული ვარ დანიელთა გულებში. დამთვალიერებლებს შორის ნიკალას შემოქმედება ზოგისთვის ახალი არ არის. ამბობენ, რომ თბილისში უნახავთ. იმათ, ვინც პირველად ნახეს, პირველი შთაბეჭდილებებიც გამოთქვეს. ფიროსმანის გამოფენა რამდენჯერმე ვნახე საქართველოში, ჩემს მეუღლეს და სტუმრობისას, რომელიც იქ მუშაობდა და დავინტერესდი ფიროსმანით, რომელიც ქმნის ლამაზ ნამუშევრებს, სხვადასხვა პერსონაჟს. მისი შექმნილი პორტრეტები ძალიან შთამბეჭდავია. ის გვაჩვენებს ქართველი ხალხის სტუმართმოყვარეობას და ძალიან კარგად ასახავს მათ ყოველდღიურობას. მისი ნახატი და ხელოვნება ჩვენთვის ძალიან უშუალო, მარტივი კომუნიკაბელურია. ზოგჯერ ძნელია გაიგო ნამუშევრის მნიშვნელობა, მაგრამ ის ქმნის, როგორც ესმის და როგორც ხედავს, და ამას საოცრად აკეთებს. ვისურვებდი ერთ დღეს ვესტუმრო საქართველოს და მისი სხვა ნამუშევრებიც ვნახო. მე ვანკუვერიდან, კანადიდან და ლუიზიანას მუზეუმში მოვედით ფიროსმანის გამოფენის სანახავად. პირველად ვათვალიერებ მის ნახატებს და ძალიან მომწონს. მისი ცხოვრება გასაოცარია, მისი ნახატები კი ლამაზი, ფერადი, შთამბეჭდავი და რეალისტური. ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ნიკო ფიროსმანის გამოფენა 20 აგვისტომდე გაგრძელდება. დანიის შემდეგ 17 სექტემბრიდან მომავალი წლის 28 იანვრამდე ფიროსმანის ნამუშევრები შვეიცარიაში, ბეილერის ფონდში გამოიფინება.